სამშენებლო კომპანია ოლიმპიურ ვარსკვლავში ფინანსთა სამინისტროს აუდიტი შევიდა საფინანსო უწყების თანამშრომლები ორგანიზაციის მხრიდან რაიმე სახის დარღვევას უარყოფენ, თუმცა კომპანიაში ამბობენ, რომ მათ ოფიციალური ბრძანება მიიღეს, რომლის მიხედვით ფინანსთა სამინისტროში ოლიმპიური ვარსკვლავის საქმიანობასთან დაკავშირებული ყველა დოკუმენტი უნდა წარადგინონ. სამშენებლო კომპანიის დამფუძნებლები სპორტსმენები ზვიად ზვიადაური და ზაზა რაზიკაშვილი არიან. ოლიმპიური ჩემპიონი ზვიადაური ორი კვირის წინ კოალიცია ქართული ოცნების წევრი გახდა. ჩაუბარეთ საგადასადო შეტყობინება. დანარჩენი კითხვებისთვის მიმართოთ შემოსავლების სამსახურის პრეზიდენტს. რაიმე დარღვევა ხო არა ყოფილა? დატოვეს მომავალი თანამშრომლობის შესახებ დოკუმენტი, ბრძანება, რომ უნდა დაიწყოს კომპანიამ და აუდიტის დეპარტამენტმა თანამშრომლობა, იურისტმა ჩაიბარა. ალბათ ამას გარკვეული პროცედურული საკითხები მოყვება და კომპანიამ ზათარი თანამშრომლოს ყველა მიმართულებით კანონის ფარგლებში და როგორც გვითხრეს მობრძანებულმა ბატონებმა, ეს კომპანიის მუშაობას ხელს არ შეუშლის.